დღეს მსოფლიოში შეშემო პირთა საერთაშორისო დღე აღინიშნება. იგი 1992 წელს გაროს მიერ დაარსდა და მისი მიზანი ამ ადამიანების უფლებების დაცვა და დისკრიმინაციაზე ყურადღების გამახვილებაა. გურჯაანში საოჯახო სახლ ხელი ხელს დღეის მდგომარეობით 15 ბენეფიციარი ცხოვრობს. ისინი აქ დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის საჭირო უნარჩვევებს იძენენ და მათთვის საინტერესო საქმიანობით არიან დაკავებულები. როგორ ცხოვრობენ გურჯაანში, შეშემო პირების სიუჟეტი ერთ-ერთრაძე მოამზადა. 65 წლის რუსუდან ხარძეიშვილი შვილთან ერთად 7 წელია გურჯაანში საოჯახო ტიპის სახლში ხელი ხელს ცხოვრობს. იგი აქ ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატიდან გადმოიყვანეს. რუსუდანი შვილთან ერთად ერთ ოთახში ცხოვრობს. ის ორგანიზაციის ხელმძღვანელობისგან ვაუჩერს იღებს და თავაწყვეტს თანხარაში უნდა დახარჯოს. მანეზოში პატარა ბოსტანი გააკეთა და ბოსტნეული მოჰყავს, მოაშენა ქათმებიც. იქ საერთოდ კეთებოდა კერძები, მაგრამ მე მივითხოვე, რომ მე რას ჭამ, რას ვაკეთებ. იქნება თქვენ რომ აძლევთ ამ ყოფნის იგი, ან მეტიც არის, ხო შეიძლება რომ მე ეკონომია გავაკეთო. და მე აძლევდე პროდუქტები მოქონდა სრული იქედან, აგერ 2019 წლის 1 მაისის რომ მოგვიტანენ, მე მოგცენ ვაუჩერი. მე ახლა საერთოდ ჩემი გემოვნების, რომ თავი რისი შემეხცია, მარტო ამ საქმის ბოსტანის გავაშენე, ქათმებიც გავზარდე. საოჯახო ტიპის სახლში ცხოვრობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ირინა მიქაძე ქმართან ერთად. ისიც ქუთაისიდან გადმოიყვანეს, იხსენებს, რომ აქ მოსვლამდე მას დამოუკიდებლად არაფრის გაკეთება შეეძლო. ასისტენტების დახმარებით კი საოჯახო საქმეები შეისწავლა. სხვადასხვა აქტივობებში არიან ჩართული სხვა ბენეფიციარებიც. დანის დაწელება არ ვისოდი. დანას და ეს ახალი დან დაარალო არ ვისოდი და წერა და მერე ვისტავრე იქ გაკეთება და ყველაფერი. კვესკვის გაკეთება, მაკარონის გაკეთება, ყველაფერი. იქ არ ვისოდი და აქ ყველაფერი ვისტავრე, იმიტომ რომ მომწოს და იმიტომ მომწოს ყველაფერი. აქ კარგი პირობა არის, აგი დღეს ახა ასისტენტმა ჩემი თქმით კვესკი გამაკეთებინა, ამაფეთქინა და კარგად მაჭამა. დილა ზაკვის გაიგო და ახლა სადიზე გვაქვს თევზი, კარტოფილი, ლობიო და პური. როგორც ოჯახი და საღამოსავლი თითო ამანტყობზე კარაკი, ყველი და კარგია. ჰე ფუტკერის მოვლა. ხანიკი კოტეხში დავდივარ ხოლმე. ჰე ხანმე ზობლებს ვეხმარები ხოლმე. ტრამიტებს წმენდავ და ფუსმაძლებს ხოლმე და აიმ ფოს მე ვიყენებ და ვკითხო რასაც მინდა. საოჯახო ტიპის სახლი ხელი ხელს 15 ბენეფიციარს აერთიანებს. ისინი აქ სხვადასხვა ხელსაქმეს ეუფლებიან. ამზადებენ ხელნაკეთ ნივთებს, ჩურჩხელას უვლიან ფუტკარს და მონაწილეობას იღებენ გამოფენა გაყიდვებში. საოჯახო ტიპის სახლში ხელი ხელს ცხოვრობ, სამი სახლი გვაქვს და სამ სახლში ცხოვრობენ 15 ადამიანი. ძალიან ბევრი რამ ისწავლეს. არიან გოგონები ჩვენთან, რომელმაც დანის დაკავება არ იცოდნენ ხელში და დღეს საოჯახო საქმეებს ძალიან კარგად უძღვებიან. მათ შორის ქალბატონი რუსუდანი თავის მამურსაც სულის, ასე ვთქვათ, პატარა ბოსტანი აქვს, წიწილებს ზრდის ყოველწლიურად. ბავშვები, ბიჭები უფრო სწორად, ფუტკრის მოვლაში არიან დასაქმებულები, ძალიან კარგად არიან ადაპტირებული თვითონ გარემოსთან. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. ეს დღე საოჯახო ტიპის სახლის ბენეფიციარებს განსაკუთრებულად არ აღუნიშნავთ, თუმცა ამ დღესთან დაკავშირებით გამართულ გამოფენა გაყიდვაში მონაწილეობა მიიღეს და მათმა ნამუშევრებმა დიდი მოწონება დაიმსახურა.